დღეს გამართა ხულოს მუნიციპალიტეტის საკრებულოს მოურგისება. სხვაზე დაახლოებით 15 საგეთი იყო წარმოდგენილი, მათ შორის 2012-ის ადგილობრივი ბიუჯეტი ცვლილების შესახებ, მოისმინეთ საფინანსო საბიუჯეტო და კომისიის თავმჯდომარის ანგარიში გაწეული მუშაობის შესახებ. ბევრი ცვლილება შევიდა მიზნობრივ პროგრამებში 2012 წლის პროგრამებში, ასევე ცვლილებები შევიტანეთ მუნიციპალიტეტის რეგლამენტში და ზოგიერთ სხვა საგამდებლო აქტში. დღეს განიმართა ხულოს მუნიციპალიტეტის საკრებულოს მოლიგისტობა, სადაც ერთ-ერთი საკითხად განხილული იქნა ხულოს მუნიციპალიტეტის 2012 წლის ადგილობრივი ბიუჯეტის ცვლილება. ცვლილება გამოიწვია სხვადასხვა ღონისძიებებში, იგივე ადმინისტრაციულ ხარჯებში თუ ჩატარებულ ღონისძიებებში გამოწმულა ეკონომიამ. ბიუჯეტი არ შეცვლილა. ჩვენ ამ ეკონომიის ხარჯზე დავაფინანსეთ რამდენიმე ღონისძიება, მათ შორის ერთ-ერთი ორი ბაგაბაგისათვის ინვენტარის შეძენა, ასევე საკრებულოს გადაწყვეტილებით მოხდა დაფინანსება 9 გენერატორის შესყიდვა, ასევე მოხდა ცვლილება სხვადასხვა კუთხით, იგივე სახელმწიფო ფონდშიც. თქვენთვის ცნობილია, რომ გასულ სესიაზე მოხდა ხელფასების და გამგეობის და საკრებულოს სხვადასხვა სტრუქტურებთან სხვადასხვა მოხელეებზე და ეს ხელფასის და აისახა დღეს ბიუჯეტში. განვიხილეთ, დასკვნა დაკეთდა.